Naționalul Rimodrobis, ștabșii sarce, nu plagate bizgant, au se bastenda ca și rabit canț ha de bagagagetita. Meri se dăm hedolobis, am sa huri se da batumis, meri smovale obișem struleblis, mhridan șercevit, samartlis, pact de batumis, is pirvelma nomirma, Gheorghe Kirtadzemi saubra. Managrișanom șesabamisma, am sa hurmat esebis, dar uhovit ca cruli sarce, nu plagate bisatuis, naționalul Rimodrobo, odstat hutmet, șemtrova și da jarima, mașin roța, dar uhovata odenobit, mat cartul iocneba, arcea morceba, tumțam holod, irthil da jarimda. Gheorghe Kirtadzem ca nu dar uhovit ca cruli საარჩევნო პლაკატების ამსახველი სტენდიც წარმოადგინა. Კირთაძე აღნიშნავს იმასაც, რომ კანონი მშენებარე ობიექტების გარეღობებზე პლაკატის გაკვრას არ კრძალავს, რადგანაც იგი დროებითი ფასადია. გორგასალი ჭავჭავაძე, უკასა თენის ქუჩების კვეთა, ძველი ბათუმი, მათ შორის მაზნიაშვილი და ასე შემდეგ. ეს არის სურათები, სადაც ნათლად ჩანს, რომ ქართული ოცნება კანონის სრული დარღვევით ახდენს პლაკატების განთავსებას არათუ ხობერზე, არამედ ფასადებზეც კი. თუმცა ამასობაში მერე ამათ არ აჯარიმებს და აჯარიმებს მხოლოდ ერთიან ნაციონალურ მოძრაობას და სხვა ოპოზიციურ პარტიებს. ჩვენი პლაკატები დარჩა მხოლოდ ხობერზე, სამშენებლო, ესე ვთქვათ, მშენებარე ობიექტების გარე ხობერზე და ამის გამო მოგვივიდა ჯარიმები. რა თქმა უნდა, ჩვენ ამას გავასაჩვენებთ, ეს სასამართლოში ჩვენ დავამტკიცებთ, რომ ეს ჯარიმები არის არასწორად დაწერილი, იმიტომ რომ იდეაში, როგორც ჩანს, ქორიძე და ერმაკოვი ვერ მიხვდა ადამიანები პარტიები, რისთვის უნდა დააჯარიმოს.